მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. გადაცემა ეკონომიკური დაიჯესტი გილოცავთ ჯობა ახალ წელს, 2020 წელი ყოფილიყოს თქვენთვის, თქვენი ოჯახისთვის, სრულიად საქართველოსთვის, ბედნიერების, ჯანმრთელობის და ყველაფერი კარგის მოხდათ. მე კი შეგახსენოთ, ვეფხია გიორგაძე ვარ, გადაცემა ეკონომიკური დაიჯესტის წამყვანი. ეხლა უნდა წარმოგიდგინოთ ჩემი სტუმრები, ესენი გახლავთ ბატონი ბაადა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დერეფნის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი, ჰაბ ჯორჯიას ექსპერტი. მოგესალმებით ბატონო ბაადა. მოგესალმებით. მადლობას იხდით მომწერებისათვის. და ბატონი ნიკა შეგელია, ეკონომიკის დოქტორი, საერთაშორისო კვლევებისა და პროგნოზირების ცენტრის ვიცე-პრეზიდენტი. ასევე მოგესალმებით ბატონო ნიკოლოს. მოგესალმებით მომწერებისთვის. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ თემას, ეს გახლავთ ანაკლიის პორტის გეო ეკონომიკური, ეკონომიკა და მისი პერსპექტივები. როგორც მოგესალმებით ზუფოსტ ელემაყურებლებო, საქართველოს მთავრობამ ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულება შეწყვიტა და შესაბამისი სამართლებრივი პროცედურების გატარება დაიწყო. მე შეგახსენებთ, რომ საქართველოს მთავრობასა და შეფესე ანაკლიის განვითარების კონსორციუმ შორის ხელშეკრულება 2016 წლის 3 ოქტომბერს გაფორმდა. ანუ საინვესტიციო ხელშეკრულებაზეა საუბარი. პირობებს შეგახსენებთ, ეს გახლავთ ანაკლიის პორტის მშენებლობა 9 ეტაპად უნდა წარმართულიყო. ასევე მისი გამტარუნარიანობა 100 მილიონი ტონა უნდა ყოფილიყო და ის 50 წლის მართვის უფლებით გადაეცემოდა მათ. თავრობა კი შესაბამისად ვალდებულებას კისრულობდა, ეს იყო 1000 ჰექტარი მიწის ნაკვეთის გადაცემა, მიმავალი გზისა და რკინიგზის მიყვანა. მაგრამ როგორც გითხარით, ეს ხელშეკრულება გაწყდა და შესაბამისად ანაკლიის პორტს არ ააშენებს განვითარების კონსორციუმი. პირველი შეკითხვა ბატონ პაატასთან ვიქნები. ბატონო პაატა, მოდით ვისაუბროთ ანაკლიის პორტის მნიშვნელობაზე და საჭიროებებზე. მე პატარა სტატისტიკამი და გავაცნო ჩვენს მაყურებელს საკუთერინო ტვიტრურმასთან დაკავშირებით. 2019 წლის ბრუნვა 53%-ით არის გაზრდილი წინა წლის 2018 წელთან შედარებით და შეადგინა 648000 ტეო. ანუ მიაღწია მაქსიმუმს ისი მთლიანი გამტარიანობის მაქსიმუმი, როგორც მოგხსენება, ეს არის 650 ტეო. ამ ტენდენციას თუ დავეკნობით 2020 წელს ბაზრის მოთხოვნას ალბათ ვერ დავაკმაყოფილებთ, რადგან ანაკლიის პორტის მშენებლობა გაჩერდა გარკვეული მიზეზების გამო. რა იქნება ამ ტვირთბრუნვის მიმართულება? ანუ ალტერნატივა შეიცვლის თუ ჩვენ შევძლებთ გარკვეული პორტი ორი პორტიზე გადანაწილებას? თქვენ სწორედ ამნიშნეთ, რომ დაახლოებით 53%-ით არის გაზრდილი შარშამდელთან შედარებით საქართველოს ნავსადგურების საკონტეინერო მოცულობების სიმძლავრე. მინდა აღნიშნო, რომ უკრაინაშიც 20%-ით არის გაზრდილი 2019 წელს 18-თან შედარებით. ამიტომ ეხლა კაფეოთ ჩანს, რომ უფრო მეტი შესაძლებლობა გამოაჩინა საქართველოსი გამავალმა სატრანსპორტო ინფრასტრუქტურამ საკონტეინერო თვითნაკადების გატარების თვალსაზრისით. ხოლოდ ძალიან მცირე ჩაღმავდები, რამ განაპირობა ასეთი მნიშვნელოვანი საკონტეინერო ნაკადის მოზიდვა. რამდენიმე ფაქტორს შეიძლება გაუსვათ ხაზი. პირველი, ეს არის საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთის და ცენტრალური აზიის ქვეყნებში მოხდა მშპ-ს მნიშვნელოვანი ზრდა და პირველ რიგში აზერბაიჯანში შეინიშნება მშპ-ს მნიშვნელოვანი ზრდა. ეს ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. მეორე, თითქმის ყველა ნავსადგური, რომელიც ფოთისა და ბათუმის ზურგს უკავშირდებარეობს და ეს ნავსადგურებია კასპიის ზღვაზე განლაგებული ნავსადგურები, ალიატის, თურქმენბაში, აქტაუ, კურიკი, საუბარია ყაზახეთი, თურქმენეთი, აზერბაიჯანის ნავსადგურები მთლიანად მოახდინეს საკუთარი საკონტეინერო ინფრასტრუქტურის რეკონსტრუქცია და თუ პირობითად 2 წლის უკან დაახლოებით 40-50,000 საკონტეინერის გადამუშავებაზე იყვნენ ორიენტირებული, დღეს უკვე 100-დან 300,000-მდე გაზარდეს საკონტეინერო სიმძლავრეები და ეგ ხაზგასასმელია ეს გარემოება, რომ ეს იყო დამატებითი, ასე ვთქვათ, კონტრიბუცია იმისა, რომ საქართველოს ნავსადგურებში უფრო მეტი ინექციური საკონტეინერო ნაკადი შემოვიდოდა. მნიშვნელოვანი იყო, რომ სომხეთში
მოხდა საავტომობილო გადაზიდვების, საუბარია კონტეინერში ჩადებული საავტომობილო, მეორადი ავტომობილების გადაზიდვის ინტენსიური ზრდა და, რა თქმა უნდა, ირანის ფაქტორმაც ითამაშა. აი ამ ფაქტორების ერთობლიობამ განაპირობა ასეთი მნიშვნელოვანი საკონტეინერო ნაკადის და. მაგრამ მინდა კიდე ერთ ფაქტორს გაუსვა ხაზი, რომ საკონტეინერო ნაკადი, თუ ჩვენ ბოლო 20-წლიან ჭილს გადავხედავ, დაახლოებით 40 მილიონი, სოფლიო გლობალურ ტენდენციას გადავხედავ, დაახლოებით 40 მილიონი ერთეულიდან 140 მილიონ ერთეულამდე გაიზარდა, დაახლოებით 3.2-ჯერ გაიზარდა საკონტეინერო ნაკადი. თვალშისაცემია, რომ აზია-წყნარი ოკეანის რეგიონი, ანუ ჩინეთიდან პირობითად ევროპის მიმართულებით დაახლოებით 17 მილიონი კონტეინერი მოძრაობს, ევროპიდან ჩინეთის მიმართულებით დაახლოებით 7 მილიონი კონტეინერი მოძრაობს. ამიტომ აი ამ ტენდენციებზე დაყრდნობით, საღად და მკაფიოდ შეიძლება ითქვას, რომ ანაკლიის ნავსადგურს ახლო მომავალში აბსოლუტურად შესაძლებლობა ექნებოდა მიეღო საკონტეინერო ნაკადი და აქედან გამომდინარე მისი პერსპექტივა აი ამ ზოგადი ანალიზიდანაც კი მკაფიოდ ჩანს, რომ მას ექნებოდა შესაძლებლობა მიეღო თვითნაკადი. იმ ვითარებაში, როდესაც ანაკლიის ნავსადგური დღესდღეობით ტორპედირებულია, გაჩერებულია მისი მშენებლობის პერსპექტივა, გაუკვეველია, ჩვენ საქმე გვექნება ასეთ ტენდენციასთან, რომ ის თვითნაკადი, რომლის გენერირებაც მოხდება ცენტრალურ აზიაში, მე მინდა ხაზი გავუსვათ, რომ კონტეინერიზაციის პროცესი არის ძალიან ინტენსიური. აღნიშნავ, რომ აი ხორბალიც კი კონტეინერში იდება და ხორბლის გადაზიდვაც კი კონტეინერით ხორციელდება. საუბარი არა ლითონზე, მინერალურ სასუქებზე და ასე შემდეგ. ეს თვითნაკადი, რა თქმა უნდა, ადგილზე არ გაშერდება, ის იპოვის სხვა ალტერნატიულ დერეფანს. აქ საუბარია პირველ რიგში რუსეთის მიმართულებით, უფრო კონკრეტულად რო ჩამოყალიბდეთ, ეს არის მახაჩკალის ნავსადგურის გავლით რუსეთის ნოვოროსიისკის მიმართულებით, ანდაც პირიქით ნოვოროსიისკიდან სამკეშეგვირდია ვისაუბრო, თუ რა სამუშაოები ჩატარდა ნოვოროსიისკის ნავსადგურში, როდესაც ნავსადგურის სიმძლავრე 400 000 კონტეინერიდან 700 000 კონტეინერამდე გაზარდეს. ეს მნიშვნელოვანი ზურგია შექმნილი, რომ დაუბრკოლებლად მიიღოს რუსეთის ნავსადგურმა და ამოქმედოს ნოვოროსიისკიდან კასპიის ზღვის მიმართულებით ცენტრალურ აზიიდან სატრანსპორტო დერეფანი და მან აიღოს ის თვითნაკადი, რომლის გატარებასაც უკვე ჩვენ 2020 წლისათვის ჰიპოთეტიურად უკვე ვერ შევძლებთ, იმის გამო, რომ ანაკლიის ნავსადგური შენებლობაში ჩნდება. ასევე იმ ამბიციურ გეგმასაც თუ გადავხედავთ რუსეთისას, რომელიც ქეჩის სტრუტეზია საუბარი ტამანის პორტის შენებლობასთან დაკავშირებით, ალბათ და ჩვენ თუ მანამდე სანამ ის ამოფრდა 24 წელს, 20-24 წელს უკვე უნდა დაიწყოს გარკვეული მოძრაობა ამ შემთხვევაში და ჩვენი ანაკლიის პორტი მანამდე გაჩერდა, ალბათ დიახ, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია. თქვენ სამართლიანად შენიშნეთ, რომ აქ არის ძალიან ჰარმონიულად შერწყმული მოსალოდნელი თვითნაკადის და შესაძლო ნავსადგურების, რუსეთის ნავსადგურების გამტარუნარიანობის საკითხი. ვითარებაში, როდესაც უკვე 400-დან 700 000-მდე გაზდილი ნოვოროსიისკის ნავსადგურის სიმძლავრე უკვე პიკს მიუახლოვდება, საუბარია ტამანის ნავსადგურზე, სადაც 2 მილიარდი დოლარის ინვესტიციას დებს. აქ 1.6 მილიარდი არის არაბეთის ფონდი, არაბეთის ფონდი დებს ესეთი და ხოლო 400 მილიონს დებს რუსეთის საპარტნიორო ფონდი, ანალოგიური როგორც საქართველოსია, და მნიშვნელოვანია, რომ ზუსტად არაბეთის ფონდის შინობილი კომპანია არის ტრანსკონტეინერი, რომელიც უზრუნველყოფს უშუალოდ ტვირთების მოზიდვას. არადა თქვენ მოგეხსენებათ, თუ დღესდღეობით ანაკლიის ნავსადგურის შეჩერების ერთ-ერთი განმაპირობებელი ფაქტორი არის, რომ არ იქნება თვითნაკადიდან გამომდინარე ფინანსური უზრუნველყოფა და აი აქ უკვე ტამანის ნავსადგურში აბსოლუტურად
სახელმწიფომ საღად ჩამოაყალიბა პოზიცია ინვესტორი, რომელიც დებს თანხას, მისი შვილობილი კომპანიები არის რუსეთის კინიგზის ერთ-ერთი ყველაზე დიდი წილის ფლობელი ტრანსკონტეინერი შვილობილი კომპანია, რომელიც უზრუნველყოფს აზიიდან, ჩინეთიდან თვითნაგადის მოზიდვას ამ ნავსადგურში. ანუ შეიძლება მარტივი დასკვნის გაკეთება, რომ რუსეთმა აბსოლუტურად საღად გათვალა შევისო ნოვოროსიისკის ნავსადგური და შემდეგ უკვე მოხდება ტამანის ნავსადგურის ზე თვითნაგადის გადამისამართება. თქვის ერთი ინდენსდევს, რასაც ინვესტორი, ხო? ესე გამოდის. არა, ინდენს არ დევს, ინვესტორი დევს 1.6 მილიარდ, 2 მილიარდზეა საუბარი, 1.6 მილიარდს, ხოლო 0.4, ანუ 400 მილიონს დევს რუსეთის საპატრიონო ფონდი, ინვესტიციების საპატრიონო ფონდი ანალოგიურად, ანუ დაახლოებით სამჯერ ნაკლებია, მაგრამ ნუ სახელმწიფო რა თქმა უნდა ერთიანობაში სადაც 2 მილიარდი და 2 მილიარდია საუბარი ამ შემთხვევაში. ერთი დეტალიც მინდა დავუმატო, აქ კიდე არის საუბარი ცოტა გარკვეული პერსპექტივაზეა საუბარი, მაგრამ დღესდღეობით ვოლგა დონის არხი, რომელიც დღესდღეობით ძალიან მყარი არტერიაა, რომ თვითნაკადის გადაზიდვები განხორციელდეს და აი ამ მიმართულებით ხორციელდება ხორბლის და ნავთობპროდუქტების გადაზიდვა, გამტარუნარიანობა არ არის მაღალი, 8 მილიონი ტონაა წელიწადში და ამასთან ის იყინება ოქტომბრიდან აპრილამდე და ამიტომ რუსეთს აქ კიდევ ერთი დამატებითი გეგმა, რომ ახალი არხი გაჭრას და აზოვის და კასპიის ზღვები ერთმანეთს დაუკავშიროს ამ არხს, ევრაზია ქვია. ეს უკვე არ არის ძალიან შორეული პერსპექტივა, ყაზახეთსაც არ თავისი, ასე ვთქვათ, ყაზახეთიც არის დაინტერესებული ამ არხის განვითარებაში, ისე რომ აბსოლუტურად იმ მომენტი ამ აქედან გამომდინარე რუსეთი ცდილობს ჰარმონიულად შექმნას მოსალოდნელი თვითნაგადების და საკუთარი სიმძლავრეების ძალიან სისტემური მიდგომა და დააბალანსოს. მაგრამ მეორე საკითხი, რამდენად აქვს ამ საშუალება და უშუალოდ არხის გაჭრა აჯდება ალბათ ცოტა, ხო? ბუნებრივი არხის გაჭრა დაკავშირებული მიგრაციულ პროცესებთან, მაგრამ ყინვას აიცილებენ და ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ამაზეც არის საუბარი, მონახაზიც არსებობს, ისე რომ ეს უკვე ცოტა შორი პერსპექტივა, მაგრამ მაინც მიდის ამაზე საუბარი და ესეც რეალურია. გასაგებია, მადლობა ბატონობა და ბატონ ნიკოლოს, დავიწყოთ ანაკლიის სპორტის ისტორიით, ხო? 86-ში იყო ამ პორტზე საუბარი, შემდეგ 2001-ში როგორც ბატონი თეიმურაზ ქარჩავას ინტერვიუდან ვიტყობთ, მან დაამუშავა ეს პროექტი და შემდეგ 2010-ში 20 იანვარს ეკონომიკის სამინისტრომ მას 2100 ჰექტარი მიწა გადასცა 6.7 მილიონ ლარად. და შემდეგ 2011-ში მას იმ პირობით ჩამოერთვა ეს უფლება, განხორციელების უფლება, რომ მან ვერ შეასრულა ის ვალდებულებები, რომელიც დაკისრებული იყო. შემდეგ ხდება 2014-ში ხდება გამოცხადება ტენდერის და შესაბამისად ხდება 12 კომპანია, ძლიერი კომპანიების მონაწილეობა, დავიდა 7-მდე და 7 კიდევ გაიფილტრა და 2 დარჩა, ერთ-ერთი იყო ბატონი ქარჩავასი, მეორე ბატონი ხაზარაძის კომპანია. აქედან წარადგინა თავისი, ანუ პროექტი სრულყოფილად წარადგინა ბატონმა ხაზარაძემ და შესაბამისად გამარჯვებული გახდა ის. ამის შემდეგ ხდება შემდეგი რამ, ხდება გარკვეული თანხებთან დაკავშირებით მოძიებითი სამუშაოები, მოძიებული იქნა 2017-ში უკვე დაწყებული იქნა და შესაბამისად მოხდა სიღრმის ამოღება პორტის და შემდეგ პრობლემა, როგორც მთავრობა
გვეუბნება, პრობლემა შეიქმნა, ძირითადი კაპიტალში გარკვეული თანხის მოზიდვის, რომლის საშუალებითაც შემდეგ კიდე 400 მილიონზე იყო საუბარი, ესთან დაკავშირებით პრობლემები შეექმნა. ტკიბულასთან დაკავშირებით ბანკები, რომლის საშუალებითაც უნდა აიღო ძირითადი სესხი, შემდეგ მივიდნენ მთავრობასთან, მთავრობა უზრუნველყოფა უნდა განეხორციელებინა, ან რეზერვად დაედო ეს თანხა, ან შესაბამისად გარკვეული ტვირთბრუნვა დაეზღვია. ამის შემდეგ ხდება გათეთრებასთან დაკავშირებით და ანუ ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით გარკვეული სახის აღზრდა ხდება, ასევე ფოთისპორტის სიღრმის ამოღებასთან დაკავშირებით გარკვეული განაცხადები და დღეს უკვე შეწყვიტეს ხელშეკრულება პირობით, რომ ვერ შეასრულეს ვარდებულება. აი ეს მთლიანი პროცესი ანაკლიის პორტთან დაკავშირებით, რომ შევიფასოთ თქვენი გადმოსახედიდან, რა შეფასება შეიძლება მივანიჭოთ ამას? აი როგორ შეიძლება ინტერპრეტირება გავუკეთოთ ამ მთლიან ისტორიას? დიახლე ვიტყვიან სერამ, სადაც ყველა დიდი ბიზნესი, ყველა დიდი პროექტია, არა მარტო საქართველოში, მაგრამ განსაკუთრებით საქართველოში, სხვა ქვეყნებში, სათქო და ას პოლიტიკური საჭირო თემა ხდება, თემა დიდი ინტერესთან კონფლიქტის თემა, რამდენიმე შემთხვევაში ცნობილია, თვითონ ნახსენედეს პიროვნება და ადრეც გაჟღერდა, რომ ქართველი ბიზნესმენი იყო დაინტერესებული. ჩემთვის ამდენად ცნობილია, ამ ადამიანს თავისი კუთვნილი მიწაც ჰქონდა იქ საკუთრებაში ასრულებული, სანამ სახელმწიფო გადაცემდა, ნუ დაახლოებით იმ ადგილზე, სადაც ამ პორტის შესასვლელი უნდა დაიწყოს. და მოხდა მასზე ჩამორთვევა, რაღაც ბრალდებით, როგორც რაღაც ვერ შეასრულა, იგივე როგორც ეხლა ხდება თითქოს ანაკლიის კონსორციუმმა რაღაც პირობა დაარღვია, მაგრამ ერთი მხარეც მართალია, მეორე მხარეც მართალია, ასევე სიტუაცია იყო წინა შემთხვევაში, ცოდესაც წინა მთავრობის დროს ჩამოთვა მას ეს მიწა და გახდა შემდეგ რაღაც ახალი ბიზნესრეების განხილისაგან და როგორც ზანად 2014 წლიდან ახალი ტენდერის შემდეგ მოხდა ეს ამ კონსორციუმის ხელში. მაგრამ შაშანდელი იანვრის თვიდან დაიწყეს, როგორც ვთქვათ, ბედის ბომბალი მარხას დადრიალდა, ესე ვთქვათ, და ანალოგიურად გაუწყდა ხელშეკრულება, თუმცა ხელშეკრულება, რომ გაუწყდებოდა სამი თვის წინ, განაცხადეს ინფრასტრუქტურის მინისტრმა, რომელსაც 31 დეკემბრამდე გაუგრძელა კონსორციუმის ვადა, და შემდეგ ახლა გადავიდნენ ბრალდების რეჟიმში და სავარაუდოდ მოხდება ალბათ არბიტრაჟი სასამართლო ჩატარდება, გაგრძელდება ეს თვეები და იქ გამოჩნდება მოკლედ, როგორც ვთქვათ, რა მოხდა რეალურად, თორე ხა ცალკე განცხადებების ფონზე რთულია რამე კონკრეტული შეფასება გაიწელება ალბათ. მაგრამ თუ შევხედავთ ახლა გარდა იმ ეკონომიკური ჭრილის ბატონმა ისაუბრა, მე როგორც ცნობილია, თვითონ იმ ბიზნესს თვას ჰქონდა, ბიზნესმენს ჰქონდა ეს გათვლები, საიდან უნდა მოეზიდა თვითნაკადები, ნუ ტექნიკური ეკონომიკური გაანგარიშება არც იმ დროს იყო წარმოდგენილი, ამედაც მე ვიცი და არც ამათ წარმოუდგენია. მაგრამ აქ მეორე მთავარი მნიშვნელოვანი, ჩვენ უნდა შევხედოთ იმ პოლიტიკურ ფაქტორს, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს თავშად დასავლეთისთვის, ამერიკული პარტნიორებისთვის, რომ აქ იყოს ჩადებული დასავლური ინვესტიცია. გეოპოლიტიკური მიმართულება. რა თქმა უნდა, მეორე მიმართულება, რომელზედაც არავინ არ საუბრობს, თუ რამხელას წინა ამბობები, რამხელას საფრთხეებია რუსეთის მხრიდან, და ჩემი შეფასებით, ნუ ალბათ ამ ეტაპზე ირანთან დაძაბული ურთიერთობის გამო და ეს სახელმწიფოებით არის ჩვენი საზრით გაჩერებული და არ ვიცი როდის წამოყოფს კიდე ეს პრობლემები თავს. ფიქრობთ, რომ ალბათ მართლა ხომ არ ჯობდა, რომ ამ ეტაპზე დაკონსერვებულიყო გარკვეული მცირე პერიოდით და რაიმე სხვა საფრთხეები არ შეფონდა ქვეყნის პოლიტიკურ საშიშროებას, თუ როგორც ქვეყნის რუსეთის იგივე მხრიდან. მაგრამ ჩვენი პროგნოზით, როდესაც დღეს უკვე მსოფლიოში, იგივე იტალიის პორტებში, ევროპის პორტებში ჩინეთი აქტიურად შედის და დებს ინვესტიციებს ამ პორტში, საკონტეინერო ტერმინალებში, შესყიდვის ან აქციების, ნუ ყველა გზით ცდილობს, რომ დაიმკვიდროს ადგილი, რა თქმა უნდა, თავიანთი თვითბრუნვა გააკონტროლოს, რა ვიცი, ალბათ აინტერესებს, საიდან მიდის რესურსი, რომელ ქვეყანაში მიემართება. ძალიან დიდი ალბათობაა და მაღალი ალბათობა იმისა, რომ საქართველოში ეს სპორტი აუცილებლად აშენდება, სავარაუდოდ, და აი აქ სწორედ იქნება წარმოდგენილი
ჩინური კაპიტალი, რა თქმა უნდა, დასავლურ კომპანიებთან ერთად. Ну, რომელიცა შემდეგ გადაბალანსდება. Სხვა პერსპექტივა, ამ კუთხეში ვინმე ერთმა ქვეყანამ ჩადოს ან ერთი ქვეყნის ბიზნესით იყოს, არ ამგონია რომ აქ არის როგორც პორტი, რამდენი დასნობი და არის მე როგორც ქალაქი გასაკეთებელი, ხო? ქალაქზე კიდე ცოტა მეტი ალბათ დასახავში და ნუ ეს უნდა გადაიქცეს რაღაც აი ამ შავი ზღვის აუზში, ხო, შავი ეთეთ ჰაბად რა ალბათ, რომ ეთეთი ქალაქი უნდა და ძალიან დიდი რაღაც ესეთი პროექტია. Да, თუკი ეს პროექტის დაწყება მოხდება, მე ვარაუდობ რომ მეტყობა 2020 წელში, არა მგონია რა მე გადაწესა ამ შეუთანხმებლობის პირობებში არის რომ შეთანხმდება ხა სახელმწიფო და ეს კონსორციუმი მინდა სტატუსს, როგორი იქნება ამ შემთხვევაში, აი ამ მომენტიდან უკვე, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ ქვეყნის ეკონომიკური სტანსზე, აი რასაც მუშაობს ვეძახით ახლა და რომ მე დასაქმების ადგილები გამიჩნდეს, გაიზარდოს ნიშნი და პროდუქტი და რა თქმა უნდა, უფრო წაადგება ქვეყანას იგივე ვალუტის კურსი და დასაქმების მხრივ. ეს იქნება ერთ-ერთი კარგი დიდი გრანდიოზული პროექტი, რომელიც რამოდენიმე წლის განმავლობაში გაყვება ქვეყანას და ის დაეტყობა მოსახლეობას. როგორც კონკრეტული შეფასებები, ეხლა ჩვენ მაგას ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ზუსტი ხა რომ გქონდეს ჩვენ მაგათი ეკონომიკური ტექნიკური განგარიშება ზოგადი ანალიზის თაობაზე ისაუბრეს ახლა ვეღარ გამეორდებით კონკრეტულად რას აპირებდა კონსორციუმი, კონკრეტულად რას აპირებდა, საიდან აპირებდა, რომელი კომპანიების მოზიდვას და ეს ახდება, ხო? შეიძლება მოლაპარაკების დროს იყოს შეთანხმება, როდესაც უკვე საქმეზე მიდგება, შემდეგ რთული არ არის და იმხელა ფინანსებია ჩასადები და გასაკეთებელია ძალიან დიდი საქმე, რომ ამას უნდა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი გათვლა და ძალიან სერიოზული შეთანხმებების დადება. მადლობა ბატონო ნიკოლოს. ბატონო ბატა, ჩვენი წინ საუბარი რომ გავაგრძელოთ, რამდენად დიდი კონკურენტი არის რუსეთის დერეფნის თვითგამტარიანობის მიხედვით. ანუ რუსეთი თვითგამტარიანობის მიხედვით, ზოგი ექსპერტის აზრით, არც აზერბაიჯანი და არც საქართველო ვერ უზრუნველყოფს, ანუ კინიგზის მიმართულებით გარკვეული შეფერხებებია, ვერ არის ინტონეზე განვითარებული, რომ მოემსახუროს ანაკლის პორტს. ვიძახის საომავლოდ თუ დაუშვათ მიიღა სახელმწიფომ გადაწყვეტილება და შესაბამისად მოხდა მისი აშენება. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით, ანუ გვართ ამ ომისთვის მზად დაუშვათ? ზუსტად კასპიიდან, შემდეგ აზერბაიჯანის საქართველოდან. დღესდღეობით ძირითადად მიდგომა უნდა მდგომარეობდეს იმაში, რომ ეს სახელმწიფო ხელმოვარა იყო ზუსტად ჩამოყალიბებული, რომ მოსალოდნელი თვითდაკარტის და მისი ინფრასტრუქტურის განვითარება უნდა მოხდეს შესაბამისობაში, შე შემთხვევაში საფეხურებრივად ზდის თვალსაზრისით და ეს უნდა იყოს აბსოლუტურად ერთმანეთს შეესაბამებოდეს. ასეთი მიდგომა სახელმწიფოს არ გააჩნია. საუბარია სატრანსპორტო დერეფნის სისტემის განვითარებაზე. რიგ შემთხვევაში ინფრასტრუქტურის განვითარება ხდება ამა თუ ინვესტორის მიერ გაცხადებული ფაქტორების გათვალისწინებით. აი თუნდაც ლოგისტიკური ცენტრები და რომ მე ძალიან მნიშვნელოვანია, რომლის ფინანსური ტევადობა 150 მილიონი 2016 წელს გამოცხადდა დამაზე ენდერი და დღესდღეობით ეს საკითხი გაჩერებულია დერმინარეოს ამ პროექტის განხორციელება. არსებობს საავტომობილო გზების პროექტი, რომელიც 2020 წელს უნდა დამთავრებულიყო. 56%-ია მხოლოდ ავტობანი შესრულებული. დარჩენილია ყველაზე რთული უბანი, საავტომობილო უბანი. ხომ არის შემთხვევით ყოველწლიურად რამდენი კილომეტრი? სხვადასხვა დღესდღეობით 108 კილომეტრი არის შესრულებული. საუბარია რომ ავტობანის შენებობა დაიწყო 2006 წელს, 2006 წელს არაშენებულა, მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობდა 2007 წლიდან 2012 წლამდე დაახლოებით 70 კილომეტრამდე აშენდა,
ამის შემდეგ უკვე 2012-დან ახალი მთავრობის წელს შედარებით მეტი აშენდა, მაგრამ ძველი მთავრობის პერიოდში დიდი მოცულობის სამუშაო, რომელიც დაუსრულებელი იყო, გარასწორი 42 კილომეტრი დაახლოებით გადაეცა, შემდეგ ეს დასრულდა, გაიხსნა და ნუ ამიტომაც გამოვიდა მეტი. ამიტომაც გამოვიდა. Თუ კვადრატულ მეტრებში გადავიყავთ, თქო და საშუალოდ 15-დან 15-17 კილომეტრამდე, 17-დან 13 კილომეტრამდე გამოდიოდა. Ну, ძალიან ცოტა. რა თქმა უნდა, ცოტა. თუ ჩვენ მეზობელ აზერბაიჯანს შეხვედრით, თითქმის დაასრულეს ავტომარშე. Ну, უბრალოდ კინიზის ძირეული რეკონსტრუქციაც მოხდა. Ано ფაქტობრივად გამოდის, რომ თუ ჩვენ გვექნება ტიპნაკადის ზდა, შესაძლებელია საქართველოს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა ვერ გაატაროს გარკვეულ პერიოდში ეს მოსალოდნელი წერტილი. აქვე ერთ მომენტს გავამახვილებ ყურადღება, როდესაც საუბარია ფოთის ნავსადგურზე და საუბარია, რომ იქ შესაძლებელია ახალი საკონტეინერო სიმძლავრეების და გაფართოებაზე საუბარი, ალბათ არავინ არ საუბრობს, რამდენად შესაძლებელია სენაკიდან ფოთამდე სარკინი გზო მაგისტრალმა უზრუნველყოს ფოთის ნავსადგურში მიღებული ეს გაზრდილი თვითნაკადი. Ამოდის რო პოპულისტური ზუსტად ეს არის, არის სისტემურად უნდა მოხდეს და ეს უნდა იყოს სტრატეგიაში, რომელიც საქართველოს დღესდღეობით არ გააჩნია, ზუსტად ეს მომენტები ჩადებული. ფოთის ენაკის უკვე მხოლოდ 5 მილიონი ტონა თვითის გატარება. შეუბა ისიც მხოლოდ 40 კილომეტრის საათი. საუბარია სარკინიგზო გადაზიდვაზე, რადგანაც ეს არის ჭაობზე აგებული მიწისვაკისი, ჯდომადობას განიცდის, როგორც კი მოძრაობის ინჟინერის გავშლით გაუზდი ინტენსიურ დეფორმაციას მიიღებს მიწისვაკის. ამიტომ ცალკე თემა, როდესაც საუბრობთ, რომ შესაძლებელია ფოთის ნავსადგური გავაძლიეროთ, გავზარდოთ მისი საკონტეინერო სიმძლავრეები, აქაც შეიძლება კაფილი ვთქვათ, რომ რა უშლიდა ფოთის ნავსადგურს, განეხორციელებინა საკონტეინერო სიმძლავრე, ახალი სიმძლავრეების შექმნა, თუნდაც როდესაც მან შეიძინა აი რაკიადან არაბული კომპანიიდან და ანუ მაშინ მოეხდინა. მაშინ მოეხდინა. თუ შესაძლებელია, მე შემიძლია ისტორიულადაც ჩავმავდე, როდესაც მოხდა ფოთის ნავსადგურის პრივატიზება, მაშინ 200 მილიონად გაიყიდა ფოთის ნავსადგური და პლუს თეზის საკითხი იყო პასუხის რაკიას მიერ პასუხისგებლობის ქვეშ. რაკიამ ჩადო დაახლოებით 65 მილიონი დოლარი ამწეების და ტექნიკური გადაიარაღების თვალსაზრისით. დარჩა დაახლოებით 135 მილიონი. და როდესაც ახალი ხელისუფლება მოვიდა საქართველოში, მისი პრეროგატივა იყო, რომ გაყიდვის შემდეგ, როდესაც რაკიამ IPM ტერმინალს მიიყიდა აქტივები, ახალი მთავრობის პრეროგატივა იყო, რომ პასუხისგებლობა აერო და აიძულებინა IPM ტერმინალს ჩაერო ეს თანხები და განთავსებინა. რატომაც დღემდე მას ეს თანხები არ აქვს ჩადებული და ეს აქედან გამომდინარე შეიძლება ვივარაუდოთ, რომ გარკვეულწილად მისი დაინტერესებაც არ იყო ამ დრომდე ამ თანხების განთავსების თაობაზე. მიხედავთ იმისა, რომ მას არის პასუხისგებლობა სპორტის აშენების პერსპექტივამ და ანახა უკვე პერსპექტივა საერთო მთლიანი სურათ. შეიძლება რა თქმა უნდა დასკვნას გავაკეთოთ, შეიძლება უფრო მაგასკვნას გავაკეთოთ, რომ ფოთის ნავსადგურის მეპატრონის IPM-ს ასეოს სანქტ-პეტერბურგშიც ძალიან დიდი ნავსადგური, რომლის მეპატრონეს IPM ტერმინალია და შესაბამისად ის ანიველირებს ფინანსური სახსრების ჩადებას მთლიანად რეგიონში. და გამომდინარე იქიდან, რომ ეს ახალი ნავსადგურია, სანქტ-პეტერბურგის ნავსადგური, არ შედის სულაც მის ინტერესებში, რომ თვითნაკადები ფოთის ნავსადგურში გამოერთოს, მას უჩვენია, რომ ბალტიის ზღვაზე მიიღოს ის თვითნაკადი და შესაბამისად თვითნაკადის დაბალანსებას აკეთებს. პირობითად ზუსტად ასეა. თავის ინტერესებზე აქედან ხდება ამ საკითხის მოეთხოვნი გადაგონება გარკვეული 10 წლიან წინში, რომ ეხლა ვაშენებთ, აი ეხლა გვინდა ავაშენოთ, მიწა გამოგვიყავით და თუ ჩვენ უფრო ტექნიკურ საკითხებში წავალთ და
უფრო ჩავმოდებით იმისათვის, რომ ახალი საკონტეინერო ტერმინალი აშენდეს პორტის ნავსადგურში, აუცილებელია დაახლოებით 270 მეტრი სიგრძის გემის შემოგვიმრება იყოს უზრუნველყოფილი ავანპორტში, ანუ აკვატორიაში. იმისათვის, რომ 270 მეტრიანი გემი შემოგვიმრებდეს, იქ არის მხოლოდ 17 ჰექტარი ფართობი, სადაც დაღლება დაახლოებით 4-დან 6 მეტრამდეა. Da აუცილებელია დაახლოებით 10 ჰექტარზე დაღმოება განხორციელდეს 12-დან 13 მეტრამდე. რაც ძალიან დიდ თანხებს მოითხოვს, აქ არ არის 100 და 200 მილიონ დოლარზე საუბარი. ესე თქვენ ამბობთ ბატონო ბატარა, ჩვეულებრივად თვით ბრმა რომ გავზარდოთ პორტის პორტში, უფრო ძვირი დაждდება, ვიდრე შედარება რო აყოთ ანაგლიის პორტთან დაკავშირებით, უფრო ძვირი დაждდება. და მოგხსენებათ, რომ პორტის ნავსადგური არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირი ნავსადგური შავი ზღვის აუზის აუში. შესაბამისად, ის ყოველთვის აი ამ დაღმავების პერიოდში, აი ამ ინვესტიციების ჩადების შემთხვევაში, მისი შემდგომი მოვლა შენახა ძალიან დიდ თანხებთან იქნება დაკავშირებული, ამას ემატება სარკინიგზო ხაზი, რომლის გამტარუნარიანობაც არ არის მაღალი და 5 მილიონზე მეც ის ვერ ატარებს. მისი გაზდა შეზღუდულია, იმიტომ რომ აშენიურებიანდაგის აშენება პრაქტიკულად დამოუცხულია, იმიტომ რომ გველზე ნაგებობები არსებობს. აქედან გამომდინარე, პორტის ნავსადგურის ღრმაწყლიანად გადაქცევა პრაქტიკულად წარმოუდგენელია, მაქსიმუმ 12-13 მეტრია საუბარი და ისეც თანხების ინტენსიური მოვლა შენახვის პირობებში, მინდა ესეთი ციფრის ვთქვათ, რომ პორტის ნავსადგური დღეს ვერც აუდის სიგნალების შენარჩუნებას, იმიტომ რომ ის მიწახაბია ნიკო ნიკოლაძე, რომელიც გააჩნია, მისი წარმადობა დაბალია, მხოლოდ 700-1000 მეტრ კუბის ამოხაყვას აწარმოებს, საჭიროა დამატებით ყოველთვის უკრაინიდან შემოყვანა ახალი დამატებითი მიწახაბის, ეს 1.5 მილიონ დოლარი მარტო შემოყვანა საჭირო თითოეულ კუბზე. $3-მდეა თანხა გადასახდელი და კატასტროფულად იზრდება მოვლა შენახვის ხარჯები და აქედან გამომდინარე ეს ნავსადგური ძვირი დაუნდის. ამიტომ აქცენტი ამ შემთხვევაში უფრო მშრალი ტვირთების, მინერალური სასუქების, რა თქმა უნდა კონტეინერებთან ერთად უფრო აქცენტი ამაზე უნდა იყოს გადაყვანილი და დაახლოებით 6-დან 8 მილიონ ტონამდე ეს არის მისი, ასე ვთქვათ, მისი მაზრა, მოცულობა, რომ დაიკავოს და ამაში გამიტანოს. მე მაგალითად ესეთი პრობლემები ანაგლიის სპორტს არ აქვს. არაფერი დასტურებული. მე მაგალითად შეიძლება ვთქვა, რომ ანაგლიის ნავსადგურის ხელმძღვანელობა შეიძლება არ დავერთან ხმოეთ მოსაზრებაში, როდესაც ისინი კატეგორიულად იძახიან და ასაბუთებენ, რომ თუ ანაგლია აშენდება, არ უნდა გამიტანდეს პორტის პორტის საკონტეინერო ტერმინალი. ეს მიდგომა არასწორია. არ შეესაბამება საბაზრო მოთხოვნებს, რა თქმა უნდა, ისიც გამიტანდეს. კონკურენციამ გადაწყვიტოს დღესდღეობით პორტის პორტში დაახლოებით 1500 ტელოიანი გემზე მეტი ვერ შემოდის და ასეთი მცირე მოცულობის გემებით საკონტეინერო ნაკადის დაგროვება ძვირად ღირებულია და შესაბამისად აქ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ფოთის ნავსადგურის განვითარებას ფინანსური და შემდგომ მოვლა შენახვის თვალსაზრისით გარკვეულ სიზნელებთან იქნება დაკავშირებული. გასაგებია. მადლობა. ასევე რომ დავამატოთ უბრალოდ, არ შემდეგ რა თქმა უნდა კითხვებში იქნება, მაგრამ აქვე დროსთან დაკავშირებით. ბათუმის სპორტთან დაკავშირებით, ხომ? რა პრობლემები შეიძლება ქონდეს ბათუმის სპორტს? ბათუმის სპორტმა 2019 წელს თუ საკონტეინერო დიახ, ამიმართულებით ორი მიმართულება. დღესდღეობით ბათუმის ნავსადგური პრაქტიკულად გაჩერებულია. ხედულობაში მის გარემოება, რომ ნავთობი, ნედინავთობი, ქმნიან მისადენში გადავიდა. ეს საცავები, რომელიც ბათუმის ნავსადგურში იყო, ქმნიან სარიებია და გამომდინარე აქედან პორტი, რომელიც ოდითგანვე იყო ნავთობი და ნავთობპროდუქტების გადამუშავებაზე ორიენტირებული, ეს მიმართულება აქ დღემდე გაჩერებულია. ეს რა თქმა უნდა მინუსია. თუ ჩვენ ხელოვნებაში მივიდოდით იმ გარემოებას, რომ ყაზახების საკუთრებაშია და
ხელშეკრულები მათ ყოველწელს უზრუნველყოფა უნდა დაეკეთებინათ 5 მილიონი ტონა ნავთობის, ფაქტობრივად ყაზახები ამ პირობას ვერ ასრულებენ. შესაბამისად, სახელმწიფოსაც აქვს პასუხისგებლობა, რომ მოსთხოვოს ამ მოცულობის შესრულება, ან რა თქმა უნდა კომპენსაციის გადახდა აიძულოს, ამდენად მე ვიცი კომპენსაციას იხდის. ასეთი ხარ, მაგრამ გარკვეულწილად ეს საქართველოსთვის არ არის ტამგებიანი, იმიტომ რომ ამით დაკარგულიზამ დაკარგა ის გადაზიდვები, რაც ბათუმის სპორტს უნდა გადაემუშავებინა. ამიტომ დღესდღეობით საკონტეინერო ტერმინალის თვალსაზრისით ბათუმის ნავსადგურის სიმძლავრე არის 100,000 ერთეული კონტეინერის გადამუშავება შეუძლია. 2019-ში 116,000 გადაამუშავა. ანუ ფაქტობრივად ბათუმის ნავსადგურის საკონტეინერო ტერმინალის თავის პიკურ მნიშვნელობაზე მუშაობს და მათ გააჩნიათ განვითარების გეგმა 300,000-მდე არ გადაწყვეტილი გაზარდონ ეს მოცულობა. რამდენად შეძლებენ ეს უკვე დროის ფაქტორია და თუმცა თუ გავითვალისწინებენ ამასაც ვერ ითვისებს, რაც ეხლა შეუძლია, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ახლა გამომდინარე, დღესდღეობით ერთიანობაში რო შევხედოთ ბათუმის ნავსადგური გაჩერებულია და ავტობიდან ავტოპროდუქტები, ბათუმის ნავსადგურმა ვერ შეძლო ქიმიური თვითების და ნაპარი თვითების მოზიდვა, ვერ შეძლო სატერმინალო ქსელის გამართვა, არადა იყო ორი მნიშვნელოვანი პროექტი დაამოსებული, რომ გახსნილიყო ბათუმის ნავსადგურში და დღესდღეობით ბათუმის ნავსადგურის საერთო გატარებული მოცულობა 1,200,000-1,300,000 პარლებშია, რა ძალიან ცივი მოცულობაა ასეთი ისეთი პორტისთვის, რომელსაც შესაძლებლობა გააჩნია. ისეთ ადგილზეა შესაძლებლობა. აბსოლუტურად არც საკრუიზო იყო საუბარი ბათუმში, რა ცენტი საკრუიზო ტურისტულ ინფრასტრუქტურაზე გადაეტანა და გადაიდა. ესეც ფაქტობრივად ვერ განვითარდა საკრუიზო სამგზავრო, საკრუიზო ბორანი მათ შორის ვერ განვითარდა, ამიტომაც აქაც გარკვეულწილად ბათუმის ნავსადგურმა დაკარგა თავისი ის ნიშა, რომელიც მას ადრე გააჩნდა ხუთი. დიდი მადლობა. ბატონ ნიკოლოს, სახელმწიფოზე საუბრისას ძალიან ბევრი ექსპერტი, მათ შორის ალბათ ჩვენს, ვიტყვით, რომ ის არის ძალიან ცუდი მენეჯერი, როცა საქმე შეეხება მსხვილი პროექტების განხორციელებას. თუ გადავხედავთ მის ხელში არსებულ მსხვილ კომპანიებს და ასევე იმ ვალდებულებებს, თუნდაც გზა, თუნდაც კინიგზა, რომელიც უნდა ეშენებინა, შემოვლითი კინიგზა და ასე შემდეგ, მან ვერ უზრუნველყო ამის აშენება. ერთადერთ რამდენიმე ინტერვიუში სახელმწიფომ განაცხადა, რომ შეიძლება ჩვენ თვითონ მოვახდინოთ გარკვეული, მაგალითად საგარეო ვალის აღების ხარჯზე მისი აშენება. როგორ ფიქრობთ, რამდენად პერსპექტიულია ეს განცხადება? ხომ არ არის წინა განცხადების მსგავსი პოპულისტური განცხადება? და რასთან გვაქვს საქმე? რა თქმა უნდა, სადაც საქმე უფრო მაკეტკენ არის პოპულისტური განცხადებისკენ, იმიტომ ოდესაც სახელმწიფო აკეთებს ასეთ განცხადებას, იგი ვარაუდების თქმა, მე მგონი არ არის სამართლიანო. შეიძლება ჩვენ ესე ვქნათ, შეიძლება ვიცით, ახლა პორტის აშენება, ახლა ფინანსების მოზიდვა, ახლა მაინც უნდა სხვა კომპანიამ ააშენოს. საქართველოში არ არის ახლა ისეთი ინჟინერინგი განვითარებული, რომ ქართულმა შენებლებმა და ქართული ძალები დაშენდეს, უნდა იყოს, რა თქმა უნდა, მოწვეული უცხო სპეციალისტები. ჩვენ იმდენი ინფრასტრუქტურული პრობლემები გვაქვს ქვეყანაში, ხო? აიცი, მე ვფიქრობ, რომ არა მგონია ეგ მოხდეს სახელმწიფოში, რა სახელმწიფო რაღაც ფორმალურად რაღაც პროცედით ჩაერთოს, მინიმალური რაღაც პროცედით, მაგრამ მე როგორც აღნიშნა, ეს უფრო იქნება ჩინური კომპანიის და რამოდენიმე დასავლური კომპანიის მიერ წარმოდგენილი ეს პროექტი განხორციელებული. სხვა ალტერნატივა საპენსიო ფონდს რო შევხედოთ, საპენსიო ფონდის ფინანსები ძალიან მცირეა, რომ მაკუთხით მიემართოს და საპენსიო ფონდის ფინანსები უმჯობესია მიემართოს
ისეთი ენერგეტიკული პროექტების რომელიც დაახლოებით 30-40 მილიონი ლარის ფარგლებში არის ცირე ესების თუნდა წამკუთხის ჩაერთოს იმ დაახლოებით ახლა იქ 2020 წლის პირველი ანუს მდგომარეობით დაახლოებით 500 მილიონი ლარამდე იყო მოზიდული აქედა მე მგონი ორჯერ ისა სამთავრობამ 70-70 მილიონი ბანკებში ხო ხო და უგებესია რომ აი ამ პროექტებში ასაც ქვია ჰიდროენერგეტიკული განვითარების უცხო ინვესტორს კი არ დაუწონდება და უშუალოდ მოხდეს ამ კუთხით აი ამ ფინანსების გამოყენება და ჩვენი პენსიონერების ფული ჩადებული იყოს ქართულ ენერგეტიკაში, რომელიც რა თქმა უნდა მომგებიანია როგორც ვთქვათ. ესე იგი, მადლობა. რა შეიძლება ისე რომ დაუბრუნდეთ გეოეკონომიკას და ასევე მინდა გეოპოლიტიკის მიმართულებითაც გითხოთ. რუსეთთან დაკავშირებით რუსეთის ინტერესი ფაქტიურად თქვით, რა ინტერესი შეიძლება იყოს ქერჩის სრუტესთან დაკავშირებით პრინციპში ხიდს აშენებს და აქ უკრაინის პრობლემაც არის, იმიტომ რომ უკრაინას აკდება და გარკვეული სიმძლავრის და სიდიდის გემი ვერ გაივლის და იქაც გარკვეული პრობლემა აქვს მას, მაგრამ ალბათ რუსეთი თავისას გაიტანს იქაც, ხო? ანუ ეს ორი პორტი, ნოვოროსიისკი და შესაბამისად ეს ტამანი, რომელიც უნდა აშენდეს, ალბათ სულად დაიტვირთება. ნახოთ ჩვენ როგორ მოიმოქმედებთ, მაგრამ აქ საქმემა, ანუ აქ მინდა თქვა ანაკლიის პორტის გეოეკონომიკურ და გეოპოლიტიკასთან დაკავშირებით აშშოს და რუსეთის მიმართულებით როგორი დამოკიდებულება ესო თუ შეგვიძლია და უშო დამიმართულებით თქვათ პოლიტიკური მიმართულებით აშშოს აინტერესი შეიძლება ქონდეს. ძალიან ბევრი ექსპერტი საუბრობს იმასთან დაკავშირებით, რომ ფიქრობ ალბათ ეს რუსეთის მიერ შემოგდებული არის, მაგრამ მაინც ხაზი გაუსვათ და თქვათ რამდენად რეალური არის სამხედრო მიმართულებით გამოყენებაზე და თვითონ შავი ზღვის აკვატორიაში ამერიკის ძალების ვერ მოქმედებაზე, ხო? ეს გამოჩნდა და უთუნდაც ქერჩის პროექტთან დაკავშირებით, როცა უკრაინას და გარკვეული პრობლემები შეექმნა, ამერიკამ ვერ მოახდინა გარკვეული მოძრაობა, ხო? შავი ზღვის აუზში. შესაბამისად, ამ მიმართულებით რას ფიქრობთ თქვენ, რამდენად ეთანხმებით და რა ინტერესი შეიძლება ქონდეს ამერიკას რუსეთთან ერთად? მოდით ასეთი კუთხით დავსვათ ეს საკითხი. რუსეთის დაინტერესება რეგიონში არის მხოლოდ ერთი რამ, რომ ვერცერთმა ქვეყანამ ვერ განახორციელოს მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურული პროექტის ცხადი. ერთ მაგალითს მოვიყვან. ბალტიის სამმა ქვეყანამ, საუბარია ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, დაახლოებით 2 მილიონი ევროს ინვესტიცია ევროკავშირმა გამოუყენა ის მილიარდის ხო 2 მილიარდი ევროს ინვესტიცია რეალ ბალტიკის ანუ ევროპული ლიანდის რკინიგზის ქსელინა შეექმნა შემდეგ ის ფინეთთან უკავშირდება ფინეთს მიწის გვირაბით და შესაბამისად ძალიან ძლავრი არტერია იქნება რომ აი ბალტიის სამ ქვეყანა დაუკავშირდეს ევროპულ სივრცეს პოლონეთს, გერმანიას და ასე შემდეგ. რუსეთის ძალობა იყო დაახლოებით 2 წელი გრძელდებოდა ეს ძალობა, რომელმე ჩაეშალა ეს პროექტი. ჩაშალა კიდეს. მიაღწია იმას, რომ გამძლეობა ევროკავშირში შეიტანა რამდენიმე დავა, საჭირო რომ მონოპოლიური მდგომარეობაში აიქა ბალტიისპირელი გადამდგარები და ამ დაამხურჯეს იმ დავამიდიოდა ევროკავშირში და ასე შემდეგ, მაგრამ შემდეგ თავობებმა, ბალტიისპირეთის თავობებმა აიძულეს რუსეთი მაინც უკან დაეხია და დღესდღეობით ეს პროექტი მიმდინარეობს. ამიტომ აი ზუსტად პროექტი ვერ შეაჩერა. პროექტი ვერ შეაჩერა. ამას გამომავალითი ალბათ ჩვენ ზუსტად იმაშია საქმე, რომ აი ბალტიისპირეთის თავობები იყვნენ ძალიან მოიწვია ხმალამოღებული და ხარს უჭერდნენ განსხვავებით ჩვენთან, რომლებიც გარკვეულწილად აი ესეთ არ კომფორტულ მდგომარეობაში და არიან კონსორციუმთან დამოკიდებულებაში. რა თქმა უნდა, რუსეთი არ გაჩერდა და მთლიანად მისი სტრატეგია ბალტიის ქვეყნებთან მიმართულებით არის
იგი კემიმატურის რომ ისwidetilde ნაკადი რომელიც თუნდაც რუსეთიდან ბალტის ნავსადგურებში მიდის გადაამისამართოს თავის ნავსადგურებში ამიტომაც ააშენა რამდენიმე ნავსადგური სანქტ-პეტერბურგის, ვიბორგის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უფრო მეტიც რო წარმოიდგინოთ ბალტიისპირეთში უკვე აშენებული ინფრაგზათა ის ბალტიისპირეთში აშენებული საკუთარი ინფრასტრუქტურაც კი ვისახნას, რა ქვია, მოიცილოს, დაყიდოს, რომ ყველა წვით ნაკადი გადაამისამართოს თავის ნავსადგურებში. ამით ძალიან მნიშვნელოვან ეკონომიკურ დარტყმას მიაყენებს ბალტიის ქვეყნებს, რომ ავიღოთ 7-დან 15%-ამდეა მუშიპში ტრანსპორტ გადაზიდოს ტრანსპორტს ბალტიისპირეთის ბიუჯეტში და ძალიან დიდი დარტყმა იქნება, როდესაც ეს ტრანზიტი ჩამოცილდება. ამიტომ ну შეხება ძალიან მარტივად რომ ეს პროექტი ჩაიშალა ანაკლის პროექტი. აი ესეთი თავდენი პროცესები არის ბალტიისპირეთში, როდესაც ამოღებული ხმალი აგუსეც რომ ყველანაირად შეაჩეროს ასეთი სახის პროექტები. ამიტომ გქოთია პარალელი აქაც უნდა გავავლოთ რომ ეს პოლიტიკა რომელსაც რუსეთი ახორციელებს გარკვეულწილად აკეთაც არის მიმართული. რაც შეეხება ჩინეთის ინვესტიციებს, ისევში მაგალითი არის, რომელიც შეიძლება დავამუშავოთ და გამოვიყენოთ. რა თქმა უნდა, რუსეთი ზინა ზუსტად აი როდესაც საუბარია ამ პროექტის შეჩერებაზე, ორი სამი წელი დასჭირდა იქაც ამ Real Baltic-ის პროექტის შეჩერება. შეიძლება ეს პროექტიც გაიწელოს. ბუნებრივი გაგოს ამის ფარს აბავს, ესეც ანალოგიურად სამართლებრივი და ანალოგიურად განხორციელდეს. რა შეიძლება ჩინურ ინვესტიციებს აკურება როგორც პარალელი რომ ამას ოფში ტამანის პორტიც შესაბამისად აღმოშავდება და ჩამორჩებით ალბათ ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ იქა საუბრობდა ჩინური ინვესტიციებზე, ჩვენ გვაქვს საბერძნეთის გადაწყვეტილება, როდესაც საბერძნეთი დეფოლტის წინაშე იყო და მისი ძირითადი ნავსადგური გადასცეს ჩინელებს. ეს დროებით ნავსადგური თლიანად გადაცემულია პირეს ნავსადგური ჩინელებზე და დღევანდელი გადმოსახედიდან საბერძნეთის თაობა საბერძნეთის ხელისუფლება ძალიან ნეგატიურად არის გაწყობილი ამ პროექტის მიმართ, რომ აი რომ ეთქვენ ოქროს გასაღები გადაეცა აი ამ პირეს ნავსადგურის სახით, რადგანაც ჩინეთმა დისტრიბუციას აკეთებს შავი ზღვის რეგიონში აი თვით ნაკადებს და ძალიან დიდი შესაძლებლობები დაკარგეს და ამიტომ ჩვენს მიერ აი ამ ნაბიჯის გადადგმა ჩინურ ინვესტიციებს მიცეთ გზა და შემოვიდნენ შეიძლება აი აქეთაც აი ამ მაგალითად კაპიტალ დაგვანახოს რომ შეიძლება კარგუჭილ რისკთან იყოს დაკავშირებული. გასაგებია. მადლობა ბატონო და ბატონო შევეხოთ ასევე ლოჯისტიკურ მიმართულებას. ძალიან დიდი დატვირთვა აქვს თუ ჩვენ გადავხედავთ იმ ხელშეკრულებებს, რომელიც გაგვაჩნია ევროპასთან, ევროკავშირთან, მადაყოლო თავისუფალ და მადაყოლოს მოწველი ხელშეკრულებაზეა საუბარი და ასევე ჩინეთთან და სხვა რიგ ქვეყნებთან, თურქეთთან და გარკვეულ რამდენიმე ქვეყანასთან. ეს ძალიან დიდი ბაზარი არის პრინციპში ინვესტორისთვის, აქ შემოვიდეს, ექსპორტი გააკეთოს და შემდეგ გაიტაროს და თავისუფალი ინდუსტრიული ზონაც შედის ხო ანაკლი ექსპორტში. ამ მიმართულებით რას ფიქრობთ თქვენ, რამდენად კარგი იქნებოდა წაადგენებოდა საქართველოს ეკონომიკას, თითოეულ ქართველს, რა თქმა უნდა, შემოსავალი. Ну, ის ფაქტორი, რომ შემოვიდეს ინვესტორი ეს ანაკლის პორტთან, აი ესეც ნატურულობთ, რომ ინვესტორი ფსონაშო 2019 წელში ერთ-ერთი გამოწვევა, რაც დავამახსოვრა 2019 წელი ეკონომიკის კუთხეში, ეს იყო ინვესტიციის საკმაოდ შემოსვლა, დაბალი შემოსვლა, ანუ დაბალი მაჩვენებლები. უშუალოდ საქართველოსათვის, რომ ახლა ქართული პროდუქცია გადამუშავდება ამ ზონებში, ან უცხოელები შემოვლენ და გადაამუშავებენ და შემოიტანენ, ამ კუთხით მანდულად ვერ ვიტყვი, რომ ეს იქნება ძალიან დიდი სახარბიელო
და რაც აიმე ძალიან დიდი მოგება იქნება, მინდა ჩვენთან ქვეყანაში ძალიან ძლიერი ეკონომიკა, მაგრამ თუ ისევ რომელიმე ქვეყანა დაინტერესდება და საქართველოს გამოიყენებს ამ პორტის სახით ან ხო, აი დავშოთ ახლა ინდო ჩინური მხარე ხო შემოდიან, აქ გადაამუშავებენ თვითონ შემოაქვთ საკონელი უცვლი ამ ფორმას, ზომას, წონას როგორ ხდება და გახდება ეს როგორ წარმოებულია საქართველოს ამ კუთხით უკვე ევროპამდე ერთი ხელისგაწვდანა აქ დარჩენილი, თან ის ხელშეკრულებები რომელიც ჩვენთან არსებობს თავისუფალი ვაჭრობის შესახებ, ესეც ხელს უხსნაი ამ კუთხით აქ ძალიან დიდი მომავალი. რისო ახლა ქართველები გამდე ვერ გამოუყენებია ესეთ გამომგონებაში ჩვენ ბიზნესი როდის დასაქმებაც ალბათ ხო დასაქმებაც დასაქმების კუთხით უნდა იყოს ჩადებული სწორედ თუ ესეთი რამ გაკეთება კანონპროექტი ცნობა რომ მეტესი 90% დასაქმებული იყვნენ ქართველები თორე ხა ისო შემოსავალი საქართველოში დიდი მასა მისი არ დარჩება ეს ხანდაა ხო ნუ შემოსავალი სხვა კომპანია მოგება წავა თქონდა იმ კომპანიების ჯიბეში, მაგრამ ის ფაქტიურად დასაქმებული იქნება იქ ხა გადასახადებს გადაიხდიან შესაბამისად და ინფრასტრუქტურაში რაც ხარჯები იქნება იმას დაფარავენ, ესეც რა თქმა უნდა კარგია. ყველა შემთხვევაში ამას მე ვხედავ უფრო დასაქმების კუთხის მხრიდან, დასაქმება გაიზრდება, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან კარგად წარადგენდა ჩვენს მოსახლეობას. აი ამ კუთხით არის სხვადასხვა ძალიან სამუშაო. იმპორტთან არსებული რაღაც ზონა უნდა გამოცხადებს თავისუფალი საწარმოო ეკონომიკური სამრეწველო ეკონომიკური ზონად, როგორც ახლა არის დავუშვათ პროექტთან პრინციპში. ხო, 6 თავისუფალი ინდუსტრიული ზონა ვარ. უთა ის ფოთი ბათუმში. რა თქმა უნდა, თბილისში ვარ. ახლა მან სერიოზული ინვესტორები არ შემოდის, იმიტომ რომ ის პოლიტიკური ფაქტორების გამო რუსეთი ახლოსა ურთიერთობა არ არის დალაგებული და ვაი და რამე მოხდა სერიოზული ქარხანა რო ჩადგას მე რაღაც მილიარდის ღირებულებების ესეთი არა, მაგრამ ის პატარ-პატარა საკმარისი იქნება გადამამუშავებელი, რომელიც ევროპის ბაზას ჭირდება და აქედან მოხდეს მისი მიწოდება ევროპაში და აქედან გაკეთდეს როგორც სხვა დისტრიბუცია აზიურმა ქვეყნებმა გაახოცა. ეს იქნება მართლა კარგი საქმე. ამ კუთხით კი ბატონო, ამ კუთხით ათქვა ხოლმე. ორი სიმაჩი ავსებ. და ამას დავამატოთ ერთი კითხვა კიდევ სატარიფო მიმართულებით, რამდენად კონკურენტუნარიანი იქნება რუსეთის რუსეთთან შევადაროთ ტარიფებს, ჩვენი ტარიფები. ეხლა დავუშვათ რა არის და ანაკლის როგორ ფიქრობთ? ძნელია ცოტა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ გარკვეული დანახარჯებიდან გამომდინარე ალბათ, მაგრამ გარკვეული პროგნოზი რომ გავაკეთოთ. პირველი ლოგისტიკური სისტემები საქართველოში ალბათ უნდა ვთქვათ, სავალო მდგომარეობა 119 ადგილი ის უკან არის ტაჯიკეთი, თურქმენეთი, მონღოლეთი 121, სომხეთი ჩვენ წინ არის. დანარჩენ ქვეყნებზე საუბარი არ არის, რომ მეზობელი ქვეყნები ყველა წინ არის, უკრაინა, თურქეთი, რუსეთი და ასე შემდეგ. ფაქტობრივად საქართველოში ლოგისტიკური სისტემების არც აღრიცხვიანობა არსებობს, არც ნორმატიული ბაზა, არც გადამზადების ინტენსიური ცენტრები, არც მიწოდების ჯაჭვის სისტემატიზაცია არ არსებობს. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი წარმოებასთან არის დაკავშირებული. ეს ბარონი გამოცხადა, რომ ეს ყველაფერი თუ წარმოება არ განვითარდა, მაშინ ვერ შემოვა 3L ტიპის ოპერატორები, რომლებიც ჩვენ დღესდღეობით ძალიან მცირე რაოდენობით აქვს. აქედან გამომდინარე, ეს არის ერთ-ერთი მიმართულება. და მე ჩემ თავისუფლებას მოსვიდა ასეც ვიტყვი, ეს მარტო არ უნდა ჩაიწეროს პრემიერ-მინისტრის სამთავრობო პროგრამაში და ფარატინა ჩამეწერა და არ უნდა დარჩეს და წვითი წლობით ესე იწერება ახალი პრემიერი მოდის სტრატეგიები და რჩება სტრატეგიკური შეიძლება ჩანაწერი კარგი იყოს, მაგრამ მისი განხორციელება ზეუნა იყოს საუბარი. რაც შეიძლება საკარეთო პოლიტიკას. მე მინდა აღნიშნო, რომ განკურწილად ბევრი რამი გაკეთდა ჩვენ დერეფანში, თუნდაც საკონტეინერო გადაზიდვების საკარეთო პოლიტიკასთან დაკავშირებით. აქ არის შუადერეფანთან მიმართებაში ყაზახეთში არის ორგანო, რომელიც იხილავს და ასე შემდეგ ტარიფების გამომიზიდვას აკეთებს. მაგრამ ძალიან სხვა ნიშნულზე წავიდა რუსეთის დერეფანი. არსებობს ისეთი კომპანიები, რომლებიც
ტარიფს წინასწარ კი არ აცხადებენ, არამედ დატვირთული მატარებელი, როგორც კი დაითვირთება, მისი დატვირთვის ინტენსივობიდან და ეს მატარებელი როცა იძლევა, მას უკან მიმართულებითაც უკვე კონტეინერების გარკვეული რაოდენობა უკვე წინასწარ დაპროგნოზებულია და თუ ეს ბალანსი არსებობს, რევერსული თვირთვის არსებობს, ტარიფს მათემატიკურად, ავტომატიურად ითვლიან და უკვე სუსხა ნიშნულია, რომელიც დავარგმილია და შემცირებულია. ამიტომ მიდგომები, რომლებიც დღეს აი ამ დერეფანში საუდარია რუსეთის მიმართულებით, ესეც ძალიან თანამედროვე და მათემატიკური მოდელირების პრინციპებზე აგებული, როდესაც უკვე დისკონტირებული ტარიფის მოცემა დამოკიდებულია დატვირთული და რევერსული ტვირთნაკადების მოცულობაზე. აი ეს მიდგომა ძალიან ახალი სიტყვაა დღევანდელ დარბაზებში. რაც რუსეთსაა. და ჩვენ ამ შემთხვევაში კონკურენტი არ გვეჭირდება. მაგრამ ჩეხი არ იგულისხმება, იგულისხმება დოიჩე ბანი, გერმანიის კინიზა, რუსეთის კინიზა, პოლონეთის კინიზა, რომელსაც ერთობლივი საწარმოები შექმნენ. ეს არის ძლავი ფინანსურად ძლიერი ოპერატორები, რომლებიც შეხ შემთხვევაში თუ დაიტვირთ და გადაზიდვა ფინანსურად პასუხისმგებელი არიან კლიენტურის წინაშე. ამიტომაც ჩვენთვისაც მნიშვნელოვანია, რა ესეთი ფინანსურად ძლიერი ოპერატორი შემოვიდეს დერეფნის ციგნეზე, რომელიც ევროპის საზღვრებით ბამდებივა, თუნდაც ბულგარეთის, რუმინეთის დაშა, ეს არის ჯერჯერობით ჩვენ ვერ მოახერხეთ, რომ ძლიერი ოპერატორი შემოვიყვანოთ. ეს ალბათ იმაზეც არის დამოკიდებული, რამდენად თქვენს აღწერით, რა თქმა უნდა, დიდი ბრუნვა იქნება, ხო? ამრა ინტერესი გარკვეულ, ალბათ ზღვის შემდეგი ინტერესდება, ხო? ასეთი კომპანიები. მე მინდა დავამატო უბრალოდ იმასა დაკავშირებით, რომ გვაქვს 6 თიზი, ხო, ჩვენ რასაც პრინციპში ვერ ვამუშავებთ, იქიდან გამომდინარე, რომ გარკვეული პრობლემები არის თვითონ თავრობის მიდგომებთან დაკავშირებით, თუნდაც მაგალითად თისში გადადის ის კომპანია, რომელსაც უნდა რომ გარკვეული საგადასახადო მიმართულები თავი აარიდოს და თისის და ადგილობრივი კომპანიის გადასახადი რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან შემოსავლებით და უცხოური მუშახელი ასევე არ ხდება უცხოური მუშახელი დამეკვრა, ხო, საშემოსავლოთი. ამიტომ აქ ძალიან ბევრი პრობლემა არის თვითონ საგადასახადო მიმართულებით და ამ მიმართულებით ალბათ უნდა იფიქროს და მთავრობა უნდა თუ ჩვენ ალბათ სოფლიო თავს მივეცი უფლება, ამიტომ რამდენიმე წუთი დავრჩა და მე თვითონ გავაკეთე გარკვეული მონახაზი. თუ დავუშვათ დღეს სოფლიო კარგად მოგვეხსენება, რომ თვითონ განვითარებული ქვეყნები მიდიან რაღაც ბიუროკრატიული და გარკვეული თუნდაც გადასახადების დისკენ და ასე შემდეგ, ხო? ამ ფონზე ალბათ კაპიტალი ეძებს სადღაც დაბანდების ადგილს და შეიძლება იყოს საქართველო თუნდაც ანაკლიის პორტის აშენების მიმართულებით, იქ ლოჯისტიკური ცენტრის ჰაბის გარკვეული ქალაქის აშენების იმის ირგვლი, რა თქმა უნდა, კლასტერული განვითარების მიმართულებით და ალბათ ჩვენ 6 თიზი კი არა, ალბათ თუ ჩვენ თრიან საქართველოს თიზად გადავაქცევთ, უფრო ალბათ მოგვიანი იქნება თითეული ჩვენგანისთვის. მოკლედ, უმეტესი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ძვირფას ტელემაყურებლებს შევასვენებ, რომ გადაცემის სტუმრები გახდნენ ბატონ ნიკა შენგელი, ეკონომიკის დოქტორი, საერთაშორისო კვლევების და პროგნოზირების ცენტრის ვიცე-პრეზიდენტი და ბატონი პაატა ცაგარეიშვილი, სატრანსპორტო დირექტორის კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი, ხავ ჯორჯიას ექსპერტი. უმეტესი მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ხო, კი, მოვაშეხოთ რამე, ნახვით.